ახალმა პრემიერმა დღეს ნატახტარში მცხოვრებ ოჯახს ჯანრთელობის დაზღვევის პოლისები დაურიგა. ვანო, მერაბიშვილმა ჯანდაცვის მინისტრთან ერთად ადგილობრივებს თავად განუმარტა. როგორ უნდა გამოიყენონ ბარათები? იმერლიშვილების ოჯახი, სადაც დღეს პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა, ორი პენსიონერი და ორი მცირეწლოვანი ბავშვია. 85 წლის ვარლამ იმერლიშვილი და მისი მეუღლე შვილთაშვილებთან ერთად პოლისებით 1 სექტემბრიდან ისარგებლებენ. სტუდენტებისთვის, მცირეწლოვნებისთვის, პენსიონერებისა და 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის დაზღვევის ბარათების დარიგება 15 ივლისიდან დაიწყება. პოლიცი მიიღო. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ფარავს ამბულატორიულ მომსახურებას, ფარავს 100%-ით, გადაუდებელ მომსახურებას ფარავს 100%-ით. ანუ პრობლემა რა არის ხოლმე, რომ ყველას შიში აქვს, რომ აი უცბად რომ თქვა ავარია მოხდა და დაფარავს თუ არა რეანიმაციის ხარჯებს. აქამდე სახელმწიფო პროგრამები მარტო 6 დღეს აფინანსებდა უფასოდ და მე უკვე უწევდა, ან ოჯახს გადახდა, ან ისე თქვენთან მოდიოდა გამგეობაში და ასე შემდეგ. და ეხლა უკვე ეს იქნება ულიმიტო, ანუ რამდენ ხანსაც მოუწევს დაზღვევს სამწუხაროდ რეანიმაციაში, ეს იქნება ულიმიტო. ყველა საქართველოს მოქალაქეს უნდა ჰქონდეს საშუალება იმკურნალოს, თუ დაჭირდა იმკურნალოს. და უკვე აგერ ჩვენ 1 სექტემბრიდან უკვე ამ ოჯახში 4 ადამიანს ექნება დაზღვევა და ჩვენი ამოცანაა, რომ საბოლოო ჯამში ყველას ჰქონდეს დაზღვევა იმისათვის, რომ მივიდეს ექიმთან.